მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ იყოთ ტაროს არხის სრულუფლებიანი გამომწერი, ანუ წევრი და თქვენ არ გამოგრჩებათ აი ესეთი საჯარო გაშლები და მონაწილეობას მიიღებთ ამავე დროს პირად ჩართვებშიც. თქვენ შეგეძლებათ, რომ პირდაპირ ჩართვებში. თქვენ შეგეძლებათ პირდაპირ ჩართვებში დამისვათ შეკითხვა, უბრალოდ ტაროს დაუსვათ შეკითხვა და მიიღოთ იმ კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხი. აი ასეთი უპირატესობით სარგებლობენ ტაროს არხის გამომწერები. რა შეეხება დღევანდელ გაშლას, ლენორმანს, მინდა მოგაწოდოთ ორშაბათი დღისთვის პროგნოზი. აბა ნახოთ. რას გთავაზობთ ორშაბათი დღისთვის, რა ინფორმაციას გთავაზობთ ლენორმანი თქვენ? პირადი ურთიერთობა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. დარჩით. პირველი ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. ნახოთ აბა როგორ ხედავს. აქ ჩანს ათიანი კვერთხები, ენერგია, ინტერესი, ემოციები, საკუთარ თავზე მაღლა დგომა, ნებისყოფა. ვნახოთ შემდეგ რა ხდება. პირდაპირ ფუძესთან არის საუბარი, ოჯახის შექმნასთან არის საუბარი, ოჯახის შექმნა. აქ ამოვიდა აგრეთვე თასების მეფე, კაროლი გული. მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, გაწონასწორებული თავის გრძნობებში, რომლისთვისაც ეს ურთიერთობა მოიაზრება ოჯახის შექმნასთან. ეს სერიოზულად არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი. ვაუ, ნახეთ, ნახეთ, სამი არკანი ამოვიდა. აი სასწაული, სამი არკანი ერთმანეთზე უკეთესი. მინდა გაჩვენოთ. აი ნახეთ. აი, სამი არკანი. ოჯახის შექმნის კარტია ფაქტიურად. ურთიერთობა, რომელიც დაინახა ტაროს, კონკრეტული ადამიანების ურთიერთობა, ეს ურთიერთობა მოიაზრება ოჯახის შექმნის წინაპირობად. ეს არის წინაპირობა ოჯახის შექმნის, დაქორწინების. ეს იყო პირველი ვარიანტი. შემდეგ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ეს კი მოგეხსენებათ, რომ ეს არის ერთი დღის პროგნოზი ორშაბათი დღისთვის. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ორშაბათი დღის პროგნოზ თქვენთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქ არის პრობლემა, ცოტა ბარიერი, ცოტა შეფერხება. აქ ჩანს ფინანსური შემოდინების რაღაცა გაჩერება, გაჩერებულია საქმიანობა. ნახოთ როგორ ხედავს. აი ნახეთ, დღის გზაზე რაღაცა გაირკვევა საქმე და აი გარკვევა ხდება ფინანსური, აი ამ საკითხების გარკვევა. არ არის გამორიცხული, რომ ახალი სამსახურის დაწყებაც მოიაზრებოდეს. გზა ჩანს, აი ამ გზასთან დაკავშირებით დაკავშირებულია ის ინფორმაციაც, რა ინფორმაციას წამოვა თქვენთვის ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენ ამ გზაზე უნდა წახვიდეთ, რომ ეს ფინანსები გაგიუმჯობესდეთ. გესმით, აი გზა ჩანს, ნახეთ, გზა. მოდით ნახოთ აბა შემდეგი თემა. ეს არის სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ოჯახის წევრების დამოკიდებულება, საზოგადოების, თანამშრომლების, მეგობრების. ორშაბათი დღის პროგნოზი ლენორმანისგან. ნახოთ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. სოციუმში ისევ ამოდის. თქვენ ძალიან ისეთ, თქვენი პოზიცია არის ძალიან პოზიტიური, ძალიან მტკიცე, ძალიან ურყევი, მართალი, რაც მთავარია, მართალი, გულკეთილი, ამავე დროს მტკიცე, ნებისყოფიანი, შესანიშნავი, ემოციური ადამიანი ხართ.
თქვენ ხელში გიჭირავთ გასაღები, შვენიერია გასაღები, რომ ეს არის დიპლომატია ადამიანებთან ურთიერთობის, ეს არის შესანიშნავი. თქვენ იცით ადამიანებთან როგორ იკონტაქტოთ, როგორ გაესაუბროთ, როგორ დააწყნაროთ ადამიანი, გესმით? ეს არის ძალიან კარგი, ეს არის გონივრული მიდგომა, გონივრულობა. აგრეთვე აქ ჩანს მიწერმოწერაც, კიდევ არ არის გამორიცხული, რომ სოციალურ ქსელში იყოს მიწერმოწერა. აქ არის შვიდიანის ხმლები. შვიდიანი ხმლები. დაგვედით სოციუმში, აი მიწერმოწერის დროს, ეს მიწერმოწერა იქნება ცოტა ნეგატიური თქვენთვის, რაც ცოტა გაგანერვიულებთ და ეს ერთგვარად ენერგიის წართმევას გამოიწვევს, გესმით? ვიღაცის მხრიდან ენერგოვამპირიზმს აქვს ადგილი, აი ამ მესიჯობის დროს. და ამის ასეთი რამე არ დაუშვათ. თქვენ გაქვთ უნარი, რომ დარეგულიროთ საუბრები, ურთიერთობები და ამ ურთიერთობასაც ასევე გონივრულად როიტყვიან შეაჩერებთ და შეწყვიტავთ. აი ასეთ ენერგოვამპირულ კი არა, და აი ესეთ ვიღაც პიროვნება ცდილობს, რომ თქვენგან წაიღოს ენერგია. ანუ განერვიულებთ, მაგისი თქმა მინდა, განერვიულებთ და ასეთნაირად ის რაღაცნაირად კმაყოფილი ხდება. არიან ესეთი ტიპები ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენ ვხვდებით ასეთ ადამიანებს. შეიძლება ესეთი ადამიანები იყვნენ ოჯახშიც, მეგობრებშიც, სამსახურშიც, საზოგადოებაში ზოგადად. უბრალოდ ავტობუსში რო ახვიდე, იქაც კი შეიძლება იყოს ენერგოვამპირი, რომელიც აი მაგალითად ზოგი იგინება, ზოგი ჩხუბობს, ზოგი ყვირის, აი ესეთი ტიპები რა. ხო, ესე იგი, სოციუმში თქვენი ურთიერთობა გავიგეთ. ძალიან ჰარმონიული ადამიანი ხართ, გაწონასწორებული. შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ ახლა. თქვენი ჯანმრთელობა როგორ ხედავს? თქვენი ჯანმრთელობა შვენიერი, ძალიან კარგი, კარგ ხასიათზე ხართ. ოფ, კარგ ხასიათზე ხართ. პირადი საკითხები, აბა ვა, არა, თქვენ ნამდვილად დაოჯახდებით, ნამდვილად. აი პირად ურთიერთობაშიც ამოვიდა ესეთი დაოჯახების არგანები, სამი არგანი, და აქაც ამოვიდა თქვენ ემოციებთან დაკავშირებით. აი ნამდვილად ეს დაკავშირებულია მამაკაცთან და საქორწილოებ ეჭედით, აგერ არის და თქვენი რომანტიული ურთიერთობები. აი ეს სამი არგანი შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ, რომ ამ ინფორმაციამ იმუშაოს სათქვენოდ. და ორშაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთ ახლა, რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღის ჩანაფიქრი. ორშაბათი დღის ჩანაფიქრი, როგორ აქაც ეს ამოვიდა, თქვენ ამოდიხართ, ესე იგი ძალიან აი ესეთი პიროვნება ხართ, ისეთ აი ზედიზედ ამოვიდა სამჯერ უკვე მესამედ ეს ნებისყოფიანი ძლიერი მტკიცედ რო დგას ადამიანი თავის ადგილას და რომ არ გადაუხვევს, აი არ ვიცი რა, სასწაული, რასაც დაისახავთ ხო მიზნად, აი აწვევით პირდაპირ და მაინც უნდა შეასრულოთ, მაინც უნდა აისრულოთ ის მიზანი. აქ დაკავშირებულია ოჯახთან, ეს დაკავშირებულია ოჯახთან, თქვენი მცდელობა, დიდი მცდელობა რაღაც ოჯახის შექმნასთან. Ну, მეორე ვარიანტიც არის კიდევ უძრავი ქონების შეძენა. ესეც შეიძლება. გააჩნია ახლა თქვენ რომელს აპირებთ. ოჯახის შეძენაზე გაქვთ აი ეს მონდომება თუ უძრავი ქონების შეძენაზე? ესეც შეიძლება ეს ინფორმაციაც. Ну, გააჩნია როგორი მიმართულებით მივუდგებით და შემკითხველი რა შეკითხვას დასვავს. ასეთი იყო პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღის პროგნოზი. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის ნახოთ, როგორ ხედავს ორშაბათი დღის პირად ურთიერთობას. პირადი ურთიერთობა, ემოციები უმაღლეს დონეზე, რომანტიული ურთიერთობები, მეგობრული, ძალიან ისეთი კარგი, სასურველი, სასიამოვნო. აი ნახეთ,
ორი ჰარმონიზირებული დღის გზაზე, დღის გზაზე. შეიძლება ეს სამსახურეობრივი რომანიც იყოს, მოკლედ აი დღის გზაზე ჩანს რაღაც ესეთი ძალიან კარგი შეხვედრა. აი ნახეთ. აი ურთიერთობა, რომელსაც ძალიან მყარი საფუძველი აქვს. აი ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა. აბა პერსპექტივაში ვნახოთ, პერსპექტივა ვნახოთ, არა უშავს თუ გავუხარებ გულს შემკითხველს. პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ნახეთ, მშვენიერი, კარგი, მშვიდობიანი, ედაბი წალკოტია, ნახეთ როგორი. Ну, მშვიდობიანი ხალხიც რომ რიგით ლაპარაკობს თქვენზე, თქვენს ურთიერთობაზე, თქვენს კარგ სიყვარულზე, თქვენს ბედნიერებაზე. აი ესეთი ურთიერთობაა. მეორე ვარიანტი იყო ეს. მეორე ვარიანტი იყო ეს. მეორე ვარიანტი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ახალი სამსახური. ნახოთ აბა როგორ ხედავთ ორშაბათ დღეს. ენორმანი თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. საუბარია, საუბარია თქვენს ფინანსებზე. შვიდიანი მონეტები ჩანს აქ. თქვენი ფიქრი ჩანს ფინანსურ შემოსავალზე, თუ როგორ გაუმჯობესოთ იგი. ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო. ღვთისმფარველობაა თქვენკენ. განახეთ, რაღაცა მოიჩქარეს თქვენკენ, რაღაცა ინფორმაცია. სამსახური, ახალი სამსახურის დაწყება, თითქოს ახალი სამსახურის დაწყება და თქვენი სიხარული ამასთან დაკავშირებით. რაღაც თითქოს დაწესებულება თუ რაღაც დაწესებულებიდან მოდის ინფორმაცია თქვენთვის ახალი სამსახურის დაწყებასთან დაკავშირებით. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის თქვენი ურთიერთობა სოციუმში ადამიანებთან ურთიერთობა. აბა ნახოთ. გასაღები ძალიან კარგად უგებთ ადამიანებს. ძალიან მეგობრული ხართ. მეგობრული ურთიერთობით ძალიან ბევრ ამას აგვარებთ თქვენ ადამიანებთან, აი ესეთი კარგი მეგობრული ურთიერთობით და ამ პოზიტივით. ადამიანები გეხმარებიან თქვენ და თქვენც ეხმარებით მათ. ესეთი გამოსა სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. შემდეგ და ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. ნახოთ აბა რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული ორშაბათი დღისთვის. როგორ ხედავს ლენორმანი აი ამას თქვენ ჩანაფიქრს? ნახოთ აბა, ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი დიდი ხნის ჩანაფიქრი. დიდი ხნის. და ელოდებით ახალ ამბავს. ახალი ამბავიც იქნება. ეხლა კონკრეტულად ორშაბათს, ну შეიძლება იყოს ორშაბათსაც ახალი ამბავი მოდის. მოიჩქარეს თქვენკენ ახალი ამბავი. და ძალიან კარგი ამბავი. ძალიან კარგი ამბავი სტაბილურობის, გაძლიერების, სიმრავლის, აი სიუხვის და აქაც, აქაც ჩანს, აქაც ხო ჩანს ახალი ამბავი. და აი აქაც ჩანს ახალი ამბები ძალიან კარგი. ეს პირდაპირ ფინანსებთან არის დაკავშირებული და თუ პირად საკითხებთან გაქვთ რამე ჩაფიქრებული, მაშინ პირადი ურთიერთობის ძალიან კარგად განვითარება. ეს მეტი ძალიან კარგად ისე განვითარება, როგორც თქვენ გინდათ. აი ისეთი არგანია ეს. აი ესეთი იყო ორშაბათი დღის პროგნოზი ჩემო კარგებო ლენორმანისგან ორ ვარიანტად. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, მინდა გითხრათ, კვირის პირველი დღე არის და ამბობენ, როგორი დღეს იქნება პირველი დღეო, ისეთი იქნება დანარჩენი დღეებიცო. და მინდა გითხრათ, რომ პირველი დღე, ორშაბათი დღე, აი ფრიად ძალიან კარგი პოზიტიური ინფორმაცია მოგვცა ჩვენ ლენორმანმა. ასე რომ აი ასეთი კარგი პოზიტიური განწყობით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც
შემკითხველისთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღების გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა ყოველ თქვენთაგანს მადლობა გითხრათ ძალიან დიდი ასეთი ყურადღებისთვის, მოსმენისთვის, რომ მიწერთ ტაროს არხს, რომ მისმენთ, რომ მიყურებთ და ხართ ჩემი არხის, ტაროს არხის ერთგული მაყურებელი და მსმენელი. Გარდა ამისა, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Გავშალოთ ტარო თქვენს მიერ მომზადებული შეკითხების საფუძველზე და იმ კონკრეტულ შეკითხებზე მიიღეთ ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, გაძლიერებული და შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და წარმატების მომტანი ორშაბათი დღე ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე.